არჩევნების შედეგებზე იქნება მნიშვნელოვანწილად დამოკიდებული, ვინ გახდება ქვეყნის პრეზიდენტი. რომელმა მხარემაც არ უნდა გაიმარჯვოს, მგონია, რომ სალომე ზურაბიშვილის შანსები ძალიან დაბალი იქნება. აცხადებს სპექტრთან ოთარ მაღლაკელიძე, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრი ზესტაფონის საკრებულოში. მისი თქმით, პრეზიდენტის განაცხადი მეორე ვადით არჩევასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე საფუძველს არის მოკლებული, რადგან არჩევის წესში ცვლილებებია და მას არა ხალხი, არამედ ხმოსნები ირჩევენ. ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ პრეზიდენტს აღარ ირჩევს ხალხი, მოიხსენებათ კონსტიტუციის მიხედვით მას, ასე ვთქვათ, ხმოსნები ირჩევენ და ამიტომ ის თუ ვინ გახდება პრეზიდენტი მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული იმაზე, როგორ დამთავრდება ოქტომბრის არჩევნები. ამიტომ ვერ გეტყვით რა ვის ექნება შანსი, იმიტომ რომ ოქტომბრამდე დიდი დროა, ბევრი რამე შეიცვლება და თუ არჩევნებში გაიმარჯვა ისე მოქმედმა ხელისუფლებამ, სალომე ზურაბიშვილის შანსი მინიმალურია, ბუნებრივია. და არა, მგონია რომ ოპოზიციამაც რომ გაიმარჯოს, იქაც იქ სხვა კანდიდატი არ გამოჩნდეს. ამიტომ თანაც თუ პრეზიდენტის დღევანდელ უფლებამოსილებებს გავითვალისწინებთ, არ ამგონია რომ ეგ გარსევით და გადამწყვეტი იყოს, ვინ იქნება ამ ქვეყნის პრეზიდენტი. მთავარია, როგორი იქნება ოქტომბრის არჩევნების შედეგი. სამხატვრო გალერეაში მოსწავლეთა ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. 200-მდე მოზარდი მხატვრის მიერ შექმნილი თავისუფალი გრაფიკული და ფერწერული ნამუშევრებით საგამოფენო სივრცე სრულად ათვისებული იყო. აქ არის ახლა ძირითადად აკადემიური ნახატი, რომელიც ვასწავლოთ ჩვენ, ნახატი როგორ კეთდება. და შემოქმედებით ის უფრო პატარებისთვის საშუალო ასაკის ბავშვები უფრო თავისუფლებას ვაძლევთ, იმიტომ რომ დრო აქვთ მერე შემდეგში ეტაპობრივად აითვისონ ეს აკადემიური ნახატი და მათ მეტ თავისუფლებას ვაძლევთ და ის გამოფენა უფრო საინტერესო გამოვიდა. ძალიან ალბათ აქვთ უნარისი, ყველაზე მეტად სურვილი აქვთ ძალიან და მონდომება აქვთ. ნაცა კარგი ყმაყოფილია რა შედეგებით. მართლაც კარგი თაობა არის. აი მე ამაყება ესეთი კარგი ბავშვები ყავს. მოწესრიგებული იყო რადღებიანი, განათლებული ბავშვები ყავს. აი მე 8 წელია რაც აქ მუშაობ და მეც ბავშვებთან ერთად ვიზრდები და ყალიბდები როგორც პედაგოგი და სწავლობ ურთიერთობებს ყოველ წელს. ალბათ ჩვენც ბავშვებთან ერთად ვითარდებით. რა ჭირდება, რა როგორ, სულ სხვა რაღაცას ითხოვე. ყოველ წელს ცვლილება სასწავლებელში და ჩვენც მათთან ერთად ვერგებით სიტუაციას. ურთიერთობები, ფართო შესაძლებლობები, მეტი თავისუფლება, აკადემიური განათლების მიღების ხელსაყრელი შანსი და სიმშვიდე. მოზარდი მხატვრები თავისუფლად საუბრობენ იმ მოცემულობაზე, რომელსაც სამხატვრო გალერეაში ყოველდღიურად პოულობენ და რომელიც მათ ამ კედლებში განსაკუთრებულად იზიდავთ. შესაძლებლობები არის, იმიტომ რომ გაძლევენ იმის უნარს, რომ თავისუფალ თემაც დახატო და ფანტაზიის, ასე ვთქვათ, უნარს უფრო მეტად გიმძაფრებენ, ასე ვთქვათ, და უნარებსაც გაჩვევენ ხელს, თუ როგორ უნდა გააკეთო. შეიძლება რაღაცა ვერ გააკეთო, მაგრამ ისე მიგახვედრებენ და ისე გასწავლიან, რომ საბოლოოდ მაინც დებს ძალიან კარგ შედეგს. ხატვის დროს თითქოს ყველაფერს გამთავისუფლდები და აქ რომ მოვდივარ, ანუ სახში კი ვხატავდი, მაგრამ რაღაცნაირი რაღაცნაირად დაძაბული ვარ სახში რომ ვხატავ. და აქ კიდე რაღაცნაირად სიმშვიდია ყოველთვის. სამი წელი სახლავდი ვარ და ძალიან მომწონს. თან სახშიდაც რომ ვხატავ ხოლმე, უფრო მეხმარება რომ ვხატავ და უფრო ჩემ სიჭკვიანაშიდაც ყველგან მადგება რა ეს ხატვა. იგი მათემატიკაში ან ძალიან მომწონს ამ ყოფნა და ძალიან სუ სიმშვიდია და სიმშვიდეში ხატვი მეხმარება რომ უფრო გონივრა და რაღაცები ხატავ. ნახატები გადმოცემ შენს ემოციას და ანუ შენს სურვილებს თვითონ ეს ადგილის არის იმისთვის რომ ანუ გადმოსე შენი ემოციები უფრო დაიხვეწო. მასწავლებლებიც ამას ვდილობენ ყოველთვის და გეხმარებიან ამაში. ის ვინც ამ გამოფენას ეწვევა და მოზარდთან ნამუშევრებს დაათვალიერებს გარწმუნებ დროს ტყუილად არ დაკარგავს. ამბობს ესტაფონის მერი, რომელიც გამოფენას ესწრებოდა. მისი თქმით, სამხატვრო სახლი ყოველი სემესტრის ბოლოს გარკვეულწილად აჯამებს შედეგებს და ამ ფორმით ათეულობით მოზარდთან ერთად ადგილობრივებს შესაძლებლობას უქმნის ისიამოვნონ და გაიცნონ შემსრულებლების მიერ ტილოზე დატანილი ფერადი ემოციები და განწყობები. არის ძალიან საინტერესო ნამუშევრები წარმოდგენილი, საინტერესო ფერთა გამა, ბავშვების ფანტაზია საკმაოდ დიდია, არის ისეთებიც, რომელიც ემჩნევა, რომ რაღაციდან გადმოხატულია, თუმცა
ის რომ ნიჭიერება მოსჭანს და ყველაფერი შეხამებულად აქვს ისე გაკეთებული ჩემი ხედვით და სპეციალისტები უფრო საინტერესო შეფასებებს აძლევენ. ეს უკვე დიდი საქმეა, რომ 180 ბავშვი ქუჩას არის მოცილებული, მიდიან, მოდიან, მხატვრობენ, ამას დრო ჭირდება და ანუ თავისუფალ დროს არიან დაკავებული და ეს უკვე ჩვენთვის დიდი წარმატებაა. მინდა თვითონ მათგანს მივესალმო, მივესალმო პედაგოგებს, ვინც აქ დაკავებული არიან სასწავლო პროცესით და ვისურვო, რომ კიდევ უფრო საინტერესო ნახატები. მოკლედ მე ხმამაყლა შემიძლია ვთქვა, რომ სტუმრად მოვედი და დრო ტყვილა არ დავკარგე, ნამდვილად ვისიამოვნე და მოუწოდებ ჩვენს მოქალაქეებსაც, რომ თუკი დაინტერესდებიან და მობრძანდებიან, არც ისინი დაკარგავენ ტყვილად დროს. როგორც გვითხრეს, გამოფენა სამხატვრო სკოლაში რამდენიმე დღის მანძილზე გაგრძელდება. მთელი ყურადღება კონტინენტის საფეხბურთო ჩემპიონატისკენ არის მიმართული. რამდენიმე საათში გერმანიაში ევრო 2024 საზეიმოდ გაიხსნება, სადაც ისტორიაში პირველად საქართველოს ნაკრები ითამაშებს. გულშემატკივრებისა და ფეხბურთის ფანებისთვის ყველაზე საინტერესო და მოლოდინებით სავსე დღეები იწყება. ევროპის ჩემპიონატის ერთადერთ დებიუტანტ გუნდს მასპინძელი ქვეყნის სტადიონის ტრიბუნებიდან შეძახილებითა და ოვაციებით გაამხნევებენ ზესტაფონლებიც, სადაც ათეულობით ქართველი გულშემატკივარი მე-12 მოთამაშის ფუნქციის შესასრულებლად ერთ სივრცეში მოიყრის თავს. 90 წელს გაიმართა ეროვნული ჩემპიონატის პირველი მატჩი, 94 წლის შესარჩევ კამპანიაში ჩავერთეთ პირველად ნაკრების სანაკრებო ასე ვთქვათ სტატუსით და მას შემდეგ ეს იყო დიდი ოცნება, რომელიც დღეს რეალობად იქცა და ის განსტახ კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმას. მოლოდინი პირველ რიგში გვაქვს იმის, რომ ღირსეულად წარდგებით, ერთ ორ ქულას თუნდაც თუ ავიღებთ, აბსოლუტურად მისაღები იქნება. ფურთებს გავიტანთ, გოლ დავიძახებთ, ეს ძალიან დიდი მიღწევა უკვე მიღწეულია, ასე ვთქვათ. ხოლო ის, რომ იქ ათეულობით, ათასობით თანამემამულესთან ერთად ამ ქვეყნის ჰიმნის შესრულების საშუალება მოგვეცემა, ეს ძალიან ამაღელვებელი მომენტია და დიდი მომენტია ნამდვილად ყველასთვის, არა მარტო ჩემთვის. ძალიან ლამაზი დღეები გველის ყველას. ვიცი, რომ სამივე ქალაქში, სადაც მატჩები ტარდება, დიდი ფან ზონები იქნება. პირველ რიგში დორტმუნდზეა საუბარი და უკვე ინფორმაცია მაქვს. დიდი, ესე ვთქვათ, პარკი შემოიღობება, თქმა უნდა, პოლიციის კონტროლის ქვეშ, მხოლოდ საქართველოს ნაკრების და შეიძლება ნეიტრალურებიც ვიღაც შემოვიდნენ. 6000 კაცია გატვლილი ესა. იქ ველოდები, ვიცი, რომ ზესტაფონელი მეგობრებიც იქნებიან, იქ მოვიყრით თავს. ზოგი სულაც არ ვიცი, თუმცა ალბათ ერთ რაღაც პატარა ზესტაფონელებისათვის სამახსოვრო სურათს მოახერხებთ ალბათ ნამდვილად. სტადიონის ტრიბუნებიდან არა, მაგრამ უმეტესობა გულშემატკივრობისთვის საკუთარ სივრცეს სახლში მოიწყობს. ზოგადად ქართულ გულშემატკივრებს ელოდება დიდი სპორტული დღესასწაული. არა მარტო საფეხბურთო, პლუს ოლიმპიადა იწყება, პლუს კოპა ამერიკა იწყება, ასე რომ თუ ტელევიზორის ფორმა არ მივიღე ეს დღე და მხედველობამ გამიძლო, ალბათ თუ ტელევიზორთან უნდა ვიჯდე, კიდევ კარგი სწავლა დამთავრდა და არ დადეგები იწყება და ეს ჩემთვის კიდევ უფრო დამატებითი, ასე ვთქვათ, ფაქტორია იმისთვის, რომ უფრო მეტი დრო მექნება ამ სიამოვნების მისაღებად. მე ველოდები ძალიან საინტერესო ევროპის ჩემპიონატს, ისტორიულია, იმიტომ რომ ჩვენ პირველად ვთამაშობთ და ჩვენი ნაკრების იმედიც მაქვს, რომ იქნებ ჯგუფიდან გავიდეთ. ველი კარგ თამაშებს, ველი სანახაობრივ ფეხბურთს, ველი ბევრ გოლს და დაუვიწყარ შეგრძნებებს. რა თქმა უნდა, პირველად ვართ ევროპის ჩემპიონატზე დამოუკიდებელი საქართველოს გუნდით. ეს არის ენთაუწერენი მოვლენა, ეს არის ალბათ ის რისთვისაც ნებისმიერი ქართული გულშემატკივრის ცხოვრება ღირდა. ამე დარწმუნებული ვარ, რომ პირველ ცდაზე საქართველოს ეროვნული ნაკრები დააფიქსირებს იმ შედეგს, რომელიც ყველას გაგვიხარდება. მოდი ახლა ცოტა რეალობის გრძნობა შევინარჩუნოთ. მე ვთვლი, რომ ჯგუფიდან გასვლა იქნება ძალიან მაგარი შედეგი და თუ არ გავალთ, ისე მაინც უნდა ვითამაშოთ, რომ რაღაც ჩვენი კვალი დავატყოთ ევროპის ჩემპიონატს და გარდა ამისა მომავალი გამოცდილება, მომავლისთვის შევიძინოთ გამოცდილება. სულ მალე ხა ევროპის ჩემპიონატი მორჩება და მსოფლიო შესარჩევი იქნება, იქ ერთა ლიგის თამაშებია. მოკლედ ჩვენ უნდა გავიზარდოთ და ზუსტად ეს ჩემპიონატი უნდა იყოს
ერთი დიდი ასე ვთქვათ ხელშემწყობი ფაქტორი ამ გზაზე. საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრები ევროპის ჩემპიონატის ჯგუფურ ეტაპზე სამ შეხვედრას გამართავს. 18 ივნის დორტმუნდში ჩვენი გუნდი თურქეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. 22-ში ჰამბურგში საქართველოს ნაკრების მეტოქე ჩეხეთი იქნება. ჯგუფური ეტაპის დასკვნით შეხვედრას ჩვენი გუნდი 26 ივნის გელზენკირხენში პორტუგალიის წინააღმდეგ ითამაშებს.